ასამდეს სხვადასხვა სახისა და ზომის ფრანი ჰაერში ბათუმი ფრანების ფესტივალს მასპინძლობს. ფესტივალი ბათუმი ცენტრალური პარკის მოპირდაპირე სანაპიროზე გაიხსნა და ორ დღეს გაგრძელდება. საკუთარი ფრანის გაშვება ნებისმიერ მსურველს შეუძლია, მათ ასევე საშუალება ექნებათ მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა მასტერკლასში. შედგება სპორტული ფრანების შოუც. ფესტივალი საქართველოში პირველად ტარდება და მისი მიზანი სპორტული სამოყვარულო ფრანოსნობის განვითარებაა. ღონისძიება აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს თავისუფალი პროექტების ფარგლებში ხორციელდება. მაგისალმებით ძალიან ბევრი ქალაქი, იგივე ერთ-ერთი ძალიან პატარა ქალაქი საფრანგეთში, რომელშიც ტარდება ახლა ორკვირიანი უკვე ყველაზე დიდი ფესტივალი ფრანების. საერთოდ არავინ არ იცოდა ამ ქალაქის შესახებ, თუმცა ახლა ძალიან დიდი ტურისტული მოძრაობა ხდება ამ ფესტივალიდან გამომდინარე და ჩვენ ქალაქს, მე მგონი, ძალიან დიდი რესურსი აქვს აი ესეთი ფესტივალის სახით, რომ ძალიან პოპულარული გახდეს და ცნობადი სხვადასხვა ქვეყნებში და ტურისტებისთვის მით უმეტეს მოზიდვის და ასე შემდეგ.